მოგესალმებით ქალბატონებო და ისევ ქალბატონებო. დღეს დიდი დღეა. მრგვალი თარიღია, უფრო სწორად ორი ერთმანეთზე გადაბმული მრგვალი თარიღი. დღეს 8 მარტია, ასე რომ გილოცავთ ქალბატონებო, დღეს თქვენ შეგიძლიათ გამოხვიდეთ სამზარეულოდან და დაისვენოთ. ანუ დღეს ქალების დასვენების და მამაკაცების შიმშილის დღეა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოკლედ მამაკაცებო, მიართვით თქვენ საყვარელ ადამიანებს საჩუქრები, გაულამაზეთ ქალბატონებს ეს დღე, გაულამაზეთ ქალბატონებს 8 მარტი, რათა თქვენ გაგითენდეთ 9 მარტი. მაშ ასე ვიწყებთ ჩვენს კონცერტს და პირველი დღევანდელ დღეს ქალბატონებს მიულოცავს პირველი ლედი და მეხუთე პრეზიდენტი, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. გამარჯობათ. მოგესალმებით. ყველას მოგესალმებით, წამყვანსაც და წასაყვანებსაც. ძვირფასო ქალბატონებო, მინდა მოგილოცოთ 8 მარტის საქალაქთაშორისო სასწაული დღე და მინდა ერთი სიმღერა მოგი უკაცრავად საჩუქარს რა ქვია სხვა ქართულად? ძღვენი ქალბატონო სალომე. ძღვენი. და მინდა ერთი სიმღერა მოგიძღვნათ. Happy birthday to you. Happy birthday to you. უკაცრავად ქალბატონო სალომე, დღეს 8 მარტია და მაინტერესებს უბრალოდ რა შუაშია ეს სიმღერა დღევანდელ დღესთან? ოი, ბოდიშით, მე ქალთა დაბადების დღე მეგონა. მოკლედ ვულოცავ ყველა მანდილიანს. ისე მიყვარხართ, რომ თქვენი სიყვარულით დავითვრი. დაიცა? ქართვერი, დავთვერი. თქვენი სიყვარულით დავთვერი. ეს დღე ქალთათვინ ბედნიერობის დღედ აქცია ერთმა დიდმა ქალბატონმა კლარა მიცკევიჩმა. ეს სიყვარულობის დღეა. სხვათა შორის მე ძალიან მომეწონა ბატონი კვიციანის ინიციატივა, რომ ის დაძებნის შეყვარებულებს და ერთმანეთში შეწყნავს. მადლობა ყურების დღემისთვის, ნახვამდით. დიდი მადლობა ქალბატონო სალომე, დიდი მადლობა. გავაცილოთ აპლოდისმენტებით ქალბატონი სალომე, ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენს კონცერტს და შეგახსენებთ, რომ კონცერტიდან შემოსული თანხა გადაირიცხება შინაბერა ქალთა ფონდში, არაა კაცი, იყოს ფული, რას დავეძებთო. მაშ ასე მეგობრებო, მივესალმოთ ყველასათვის საყვარელი და მონატრებული ტრიო ძუა, აპლოდისმენტები. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო და ტრიო ძუა, ყველა ქალბატონს გილოცავთ 8 მარტს. გილოცავთ, გილოცავთ. რა თქმა უნდა, 8 მარტი ეს ისეთი დღესასწაულია, რომ არ შეიძლება რომ ქალბატონებს არ მიიღოს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. პატარა ისტორია მახსენდება, ესე იგი, სემსა ჩიტვერტი თუ სემსა თიძმოი გოდია და მე და ალა ბარისოვნა, მე და ალა ბარისოვნა ვართ. არხანგელსკში ჩასულები კონცერტი ვარ. არხანგელსკში ხო და არა, ბოდიში არხანგელსკში არა. სარატოვში. სარატოვში კი არა და სარატოვშიც არ ვარ. იმაში, რა ქვია, ბიჭო? ჩიტაში. ჩიტაში ვარ ჩასულები, ჩიტაში და აღარ შეიკრიბა ეს ხალხი კაცო სავსეა დარბაზი ითხოვენ ჩვენ გამოსვლას და ეს ფარდები ხო არის ჩამოწეული სცენის წინ ხო და ამ დროს ბიჭო არ ჩაქრა შუქი? მთელ დარბაზში ჩაქრა შუქი. სსრ-ის დროს შუქი ჩაქრა წარმოიდგინე. აბა რა. რა ვქენი მე? ავწი ეს ფარდა და თავი გავყავი ესეთ. ჩიტა! ჩიტა! ჩიტელებს ვუთხარი ჩიტა, კონცერტი აღარ იქნება თქვენ. იმ წუთში მოიფიქრე? იქვე. ისე არის. არა, რას გინდათ ის თქვით, მაგრამ ადრე ხო რაღაც სხვანაირი 8 მარტი იყო რამე, სხვანაირი რაღა ლაზათი. რა იყო ახლა ისეთი რა იყო? ბიჭო, როგორ გითხრა ეხლა თბილისობის არ იყო, სხვა ლაზათი ქონდა რა. ქალი სხვანაირი იყო მაშინ რამე რაღაც. აი ეხლა ციცო, აი მაშინ უფრო ახალგაზრდა და სიმპათიური იყავი ეხლა გაიგე შენ. მოიცა ვერ გავიგე ეხლა არა ვარ ახალგაზრდა სიმპათიური მე ნუ ეხლა ხარ, ნუ ეხლა ხარ მელოტი სიმპათიური. შეხედე რა გამიხსენა ბიჭო. შენ მასე თუ მიყურებ, მე საერთოდ მელოტი დავიბადე, შეგაცო? ამას. ამათ რა უნდა ზუაში რა უნდა ეს უნდა იყოს კომედი შოუში. მაგათ ხო იცნობ შენ მერე? კომედი შოუს ბიჭებთან მაქეიფა ესე იგი მეტი არ მინდა არაფერი გამიგე შენ მაგათთან საჭმელს ვერ შეჭამ. ვიცი, ვიცნობ, ყველას ვიცნობ. ხო და ერთი აი 8 მარტთან დაკავშირებით ქალზე მინდა რომ ბიჭებო ლექსი წავიკითხო რა, ქალზე რა. უ შენ შემოგევლე. მიდი აბა შენ შემოგევლე. ქალი არის ცეცხლის ალი. ქალი არის ალუბალი. ქალი არის ფორმით მსხალი. თუ შენია, მიდი და ანი. გასწავთ? შეიძლება გასწავთ? მაგ მაიმუნობას დინგისობას იგი ვიმღეროთ ერთ კაი სიმღერა. გაუშვი, საქმეს მივხედოთ. როგორ დავემდურობ 8 მარტი მოგვა და გაკა ფიქრობა რა გიყიდო და როგორ წაგაჩხუბო ქამა შენს ნახვას ამოყავს მზე შენს წამალს ამოყავს თმა მხოლოდ მე გიყვარდე გაფიცებ სამივე ქამას ვარდები გაძვირდა წელს მაინც მოგაწონებ თავს გაჩუქებ ძალიან ბევრს ვარდივით სოჭისამბავი უნდა მოგიყვე სოჭის ამბავი არ მოყვე სოჭისო! გიზო, აქ არ მოყვე. სოჭის ამბავი აქ არ მოყვე. გიზო! გაჩუქი გიზო! ის რო არის? ჩაუხრებანი. დიდი მადლობა ტრიო ძუას, ვაგრძელებთ ჩვენს კონცერტს. ახლა კი ჩვენს ძვირფას ქალბატონებს 8 მარტს მიულოცავს თვითგამოცხადებული პოეტი აკაკი ჭავჭავაძე. აპლოდისმენტები. გაიხარეთ, მადლობთ რომ მომიწვიეთ. და ეხლა ჩემი პოეზიით მივულოცავ 8 მარტს ქალბატონებს. მაშ ესე, დავიწყოთ. ქალები? აბა რა. ყვავილები? იასნია. თაიგული? მშვენიერია. გაიხარეთ? ასევე მაქვს ბიჭის და გოგოს ურთიერთობის შესახებ ლექსი. დავიწყოთ? დავიწყოთ. გოგო მოგწონს? დაურეკე. გენატრება? რა ჯობია? ქალის სითბო? მით უმეტეს. ელეგანტური? ნუ რას უკაცრავად. გაიხარეთ, აი ეს მძიმე შემოგთავაზეთ. ბატონო აკაკი, ძალიან გთხოვთ, გავკადრნიერდები და გეტყვით, რომ არც რითმა გაქვთ, არც ნამუსი, არც სინდისი საერთოდ. არა, არა. როგორ შეიძლება ესეთი? სხვათა შორის რითმიანი ლექსებიც მაქვს და ეხლა შემოგთავაზებთ. თუ შეიძლება, ქალბატონების დღეა, ვცეთ პატივი. კი ბატონო, რითმიანი ლექსი შეყვარებულ ქალზე. გისმენთ. გაზაფხულის საღამოა მრგვალი, ხიდან ხეზე გადაფრინდა ქალი. გაიხარეთ. რას ბოდიალობთ ბატონო აკაკი, ვერ გავიგეთ ჩვენ კაცო. რა არის კაცო, შეყვარებულზე იყო ლექსი კაცო. აა კიდევ მაქვს. რა კიდე გაქვთ? რა ქალი გადაფრინდა? როდის გადაფრინდა ქალი? კიდევ მაქვს ძალიან შეყვარებულ ქალზე ლექსი. ძალიან შეყვარებულ ქალზე. გისმენთ. გაზაფხულის საღამოა უფრო მრგვალი, ხიდან ძალიან შორ ხეზე გადაფრინდა ქალი. გაიხარეთ. მადლობა. ესეც მე მგონი ძალიან უპასუხისმგებლო ბრძანებით ბატონო და მიბრძანდით თუ შეიძლება ეხლა. არა, ერთი წამი კაცო, ეს იყო დატოვეთ ეს კონცერტი ეხლა შეიძლება და ეს იყო ლექსი ქალბატონებზე, რას ამბობთ ეხლა კაცო, ვერ გავიგე კაცო. კი ბატონო, ლექსი ქალბატონებზე ძალიან კარგი. თქვენ თუ იცით მაგალითად ესეთი ლექსი, რომელიც არის უნიჭო პოეტზე. არა, ეგ არ იცით ხო? აი, გეტყვით. გაზაფხულის საღამოა მრგვალი როგორც სონეტი, სცენიდან ხალხში გადაფრინდა უჯიშო პოეტი. მებრძანით ეხლა აქედან თუ შეიძლება. გამბრძანით გაეთრიეთ აქედან. თავხედი ეს. გავაგრძელოთ ჩვენი კონცერტი, ძვირფასო მეგობრებო და მოგეხსენებათ, თავიდან გამჩენმა შექმნა მხოლოდ მამაკაცი, შემდეგ იფიქრა, რომ ეს რატომ უნდა იყოს ჩემზე ბედნიერიო და ქალი გაუჩინა მას. ამიტომ მივესალმოთ ყველასათვის საყვარელი და უკვდავი დუეტი დაასრულებს დღევანდელ კონცერტს. ლიდა და ლადო, აპლოდისმენტები! 45-ის გახდი დღეს და თითქოს დიდი ხარ. 64-ის ჭუჭრუტანა ხარ, ჭანჭურის კვირტი ხარ. აი ლა ლა ლულა. ჭუჭელიც დაგირეცხია, ბაზარშიც მიდიხარ, ოქროს ბიჭი ხარ, სექს ბომბიჩი ხარ. არ ვიცი რატომ მიყვარხარ, რა მადლი ტრიალებს, რა მადლი ტრიალებს. კეფაზე როცა გიყურებ, თვალი მისრიალებს. აი ლადოლიდა. ყველა სიმღერას გაჩუქებ, რაც დამიწერია. ჩემო ძვალ მსხვილო, შუახმისფერია. დუქ დუქ დუქ, წამოხტა გული დუქ დუქ დუქ, გადარეული ბახ ბახ ბახ, გვამონებს ბახუსი. შევსებულია ჭიკ ჭიკ ჭიკ, ჩაის ჭიქები ჭიკ ჭიკ ჭიკ, ავჭიქ-ჭიქდები თავში რომ დამარტყამს გრადუსი. როცა ჩემს ლადოს ვუყურებ, მეწყება პრანჭვები, ხოხმის ყელი რომ გამშვენებს, ბურვაკის კანჭები. ლიდამ და ლადომ გაათბეს ერთურთის გულები. ლიდან დალები, ლადუნდულები. ტყუპ ტყუპ ტყუპ, ეგ თავი ამბობს ტყუპ ტყუპ ტყუპ, ადრე ამბობდა ფუქ ფუქ ფუქ, გამცვივდა ქოჩორი. და დღე და ღამე ბუხ ბუხ ბუხ, გულიდან ვისვრი ჩუხ ჩუხ ჩუხ, ჩუხ ჩუხებს სისხლი დამიქრის ცხოვრების ჩოჩორი. ქის ქის ქის, კოცნის მოტივი ვნებების, ლოკომოტივი მიგვაფრეს ჯადოსნურ მხარეში. გავიმეოროთ ბის ბის ბის, პუბლიკის თხოვნით ბის ბის ბის, მზე ჩაესვენა ხაშლამის დიდ ოკეანეში. მზე ჩაესვენა ხაშლამის დიდ ოკეანეში.